დღევანდელი გაკვეთილის თემაა მარტივი და შედგენილი რიცხვები, უდიდესი საერთო გამყოფი, უმცირესი საერთო ჯერადი. ჩვენ წინა ვიდეოებში გქონდა საუბარი გამყოფზე, მარტივ და შედგენილ რიცხვებზე და მომრავლება დაშლის ხერხზე, მაგრამ კიდევ ერთხელ განვიხილოთ ისინი. ნებისმიერი n ნატურალური რიცხვის გამყოფი ეწოდება ისეთ m რიცხვს, რომელზედაც n უნაჟდოდ იყოფა. n იყოს 40 და m იყოს 8. 40 გაგოთ 8-ზე უდრის 5. 40 ანუ n არის გასაყოფი. 8 ანუ m არის გამყოფი და 5 არის განაყოფი. ამ შემთხვევაში 40 8-ზე უნაჟდოდ იყოფა. ნაჭრი არის 0. ავიღოთ მეორე მაგალითი. 51 გავყოთ 8-ზე უდრის 5 და ნაჭრი არის 1. ამიტომ 8-ს განაყოფს ვერ უწოდებთ. ნებისმიერი ნატურალური რიცხვის გამყოფთა სიმრავლე სასრულია. მაგალითად, 15-ის გამყოფთა სიმრავლეში შედის 1, 3, 5 და 15. 4 ციფრი. 28-ის გამყოფთა სიმრავლეში შედის 1, 2, 4, 7, 14 და 28. 6 ციფრი. გამყოფთა რაოდენობა ორივე შემთხვევაში სასრულია. მარტივი რიცხვი ისეთი რიცხვია, რომელსაც მხოლოდ 2 გამყოფი აქვს. 1 მარტივი რიცხვი არაა, რადგან მხოლოდ 1 გამყოფი აქვს. თავად 1. იგი რა თქმა უნდა არც შედგენილი რიცხვია. ყველა შედგენილ რიცხვს 2-ზე მეტი გამყოფი აქვს. მარტივი რიცხვებია 2, 3, 5, 7, 11 და ასე შემდეგ. შედგენილი რიცხვებია 4, 6, 8, 9, 10 და ასე შემდეგ. როცა მარტივ მომრავლება დაშლის ხერხს ვიყენებთ, წესი ასეთია. მოცემულ რიცხვს ყოფთ უმცირეს არსებულ მარტივ რიცხვზე, რომელზეც უნაჟდოდ იყოფა, მანამ სანამ არ მივიღებთ 1-ს. ავიღოთ 50. 50 გავყოთ უმცირეს არსებულ მარტივ რიცხვზე 2-ზე, მივიღებთ 25-ს. 25 გავყოთ 2 შემდგომ არსებულ უმცირეს მარტივ რიცხვზე, რომელზეც უნაჟდოდ იყოფა. 25 3-ზე არ იყოფა, ამიტომ გავყოთ 5-ზე. მივიღებთ 5-ს. 5 ისევ გავყოთ 5-ზე, მივიღებთ 1-ს. საბოლოო ჯამში 50 უდრის 2-ჯერ 5-ჯერ 5-ს. ეს არის მომრავლება დაშლის ხერხი. ახლა კი გადავიდეთ ახალ განსაზღვრებებზე, რომლებიც ჯერა გაგვივლია. რამდენიმე ნატურალური რიცხვის საერთო გამყოფი ეწოდება ისეთ რიცხვს, რომელიც თითეული მათგანის გამყოფია. ავიღოთ 12 და 9. 12-ის გამყოფებია 1, 2, 3, 4, 6 და 12. 9-ის გამყოფებია 1, 3 და 9. ვიღებთ ამ ორივე რიცხვის გამყოფების თანაკვეთას. ამ ორივე რიცხვის გამყოფებს შორის საერთოა 1 და 3. მათ საერთო გამყოფები ეწოდება. უდიდესი საერთო გამყოფი ის რიცხვია, რომელიც საერთო გამყოფებს შორის უდიდესია. წინა მაგალითში საერთო გამყოფები იყო 1 და 3. ამიტომ 12-ისა და 9-ის უდიდესი საერთო გამყოფი არის 3. რადგან 1-ზე დიდია. უდიდეს საერთო გამყოფს აღნიშნავთ D. D 12-ისა და 9-ის უდრის 3-ს. თუ გვინდა რომ პირდაპირ უდიდესი საერთო გამყოფი მოვძებნოთ და საერთო გამყოფები არ ჩამოვწეროთ, მაშინ შეგვიძლია უდიდესი საერთო გამყოფი დავადგინოთ ასე. დავშალოთ წინა მაგალითში მოცემული ორივე რიცხვი მარტივ მომრავლებად და ავიღოთ ორივე რიცხვის მომრავლების თანაკვეთა. ჯერ დავშალოთ 12. 12 გავყოთ 2-ზე, გვექნება 6.
6 გავყოთ 2-ზე გვექნება 3 და 3 გავყოთ 3-ზე გვექნება 1. 12 უდრის 2-ჯერ 2-ჯერ 3-ს. 9. 9 გავყოთ 3-ზე უდრის 3-ს. 3 გავყოთ 3-ზე უდრის 1-ს. 9 უდრის 3-ჯერ 3-ს. ახლა კი უნდა ავიღოთ თანაკვეთა. ამ ორივე რიცხვის მომრავლებს შორის საერთოა მხოლოდ 3. მართალია 3 9-ის მარჯვნივ 2-ჯერ წერია, მაგრამ 12-ის დაშლის დროს მივიღეთ მხოლოდ 1 3-იანი, ამიტომ თანაკვეთის დროს ვიღებთ იმ რაოდენობას, რამდენიც საერთოა. რადგან 12-ში 1 3-იანია, ამიტომ ავიღებთ 1-ს. უმცირეს საერთო გამყოფს მოძებნა არ სჭირდება, რადგან იგი ყოველთვის 1-ია. თუ უდიდესი საერთო გამყოფი მივიღეთ 1, მაშინ ამ რიცხვებს ურთიერთმარტივი ეწოდება. მაგალითად, D18-ისა და 25-ის უდრის 1-ს. მოდი დავამტკიცოთ, რომ ნამდვილად ასეა. 18 დავშალოთ მარტივ მომრავლებად, გვექნება 18 გავყოთ 2-ზე უდრის 9-ს, 9 გავყოთ 3-ზე უდრის 3-ს და 3 გავყოთ 3-ზე უდრის 1-ს. დავშალოთ 25. 25 გავყოთ 5-ზე უდრის 5-ს, 5 გავყოთ 5-ზე კი უდრის 1-ს. 18-ის დაშლის დროს მივიღეთ 2-ჯერ 3-ჯერ 3. 25-ის დაშლის დროს კი 5-ჯერ 5. ამ ციფრებს შორის საერთო არაფერია, მაგრამ ჩვენ ვიცით, რომ ნებისმიერი რიცხვი იყოფა 1-ზე. 18-ის იყოფა 1-ზე და 25-ით, ამიტომ ერთადერთი საერთო გამყოფი მათ შორის სწორედ 1-ია, რომელიც ამ შემთხვევაში უდიდესი საერთო გამყოფიცაა და უმცირესიც. n ნატურალური რიცხვის ჯერადი ეწოდება ისეთ m ნატურალურ რიცხვს, რომელიც n-ზე უნაჟდოდ იყოფა. ნებისმიერი ნატურალური რიცხვის ჯერადთა რაოდენობა უსასრულოა. უფრო კარგად გააზრებისთვის ავიღოთ რიცხვები. m იყოს 12 და n იყოს 6. m არის n-ის ჯერადი, რადგან n იგივე 6 m-ზე 12-ზე იყოფა უნაჟდოდ. n-ის ჯერადებია 6, 12, 18, 24 და ასე შემდეგ. ყველა ის რიცხვი, რომელიც 6-ზე უნაჟდოდ იყოფა. მათი რაოდენობა უსასრულოა. რამდენიმე ნატურალური რიცხვის საერთო ჯერადი ისეთი რიცხვია, რომელიც თითეული მათგანის ჯერადია. 24-ის და 36-ის საერთო ჯერადებია ყველა ის რიცხვები, რომლებიც იყოფა 24-ზეც და 36-ზეც. ესენია 72, 144, 216, 288 და ასე შემდეგ უსასრულობამდე. ნატურალური რიცხვის უმცირესი საერთო ჯერადი ეწოდება ჯერადებს შორის უმცირეს, იგი k სიმბოლოთი აღინიშნება. როცა უმცირეს საერთო ჯერადს ვეძებთ, ვშლით ამ რიცხვებს მომრავლებად და ვიღებთ მათ გაერთიანებას. ჯერ დავშალოთ 24. 24 გავყოთ 2-ზე გვექნება 12. 12 გავყოთ 2-ზე გვექნება 6. 6 გავყოთ 2-ზე მივიღებთ 3-ს და 3 გავყოთ 3-ზე გვექნება 1. 24 უდრის 2-ჯერ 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 3-ს. ახლა დავშალოთ 36. 36 გავყოთ 2-ზე იქნება 18. 18 გავყოთ 2-ზე იქნება 9. 9 გავყოთ 3-ზე მივიღებთ 3-ს და 3 გავყოთ 3-ზე იქნება 1. 36 უდრის 2-ჯერ 2-ჯერ 3-ჯერ 3-ს. ახლა კი ვიღებთ ამ ციფრების გაერთიანებას. თანაკვეთისგან განსხვავებით, გაერთიანების დროს ვიღებთ მეტობით. 24-ში მოცემულია 2 3-ჯერ, 36-ში კი 2-ჯერ. ამიტომ რახან გაერთიანება 2-იანს ვიღებთ 3-ჯერ. 24-ში 3-იანი მოცემულია ერთხელ,
36-ში კი 2-ჯერ, ამიტომ ავიღებთ 2-ჯერ. მათი გაერთიანების შედეგად მივიღებთ 2-ჯერ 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 3-ჯერ 3-ს და ეს უდრის 72-ს. და 24-სა და 36-ის უდრის 72-ს. თუ m და n ეკუთვნის ნატურალურ რიცხვს, მაშინ dmn გამრავლებული kmn-ზე უდრის m გამრავლებული n-ზე. ანუ m-ისა და n-ის უდიდესი საერთო გამყოფი გამრავლებული m-ისა და n-ის უმცირეს საერთო ჯერადზე ტოლია m გამრავლებული n-ზე. ავიღოთ რიცხვები. m იყოს 10 და n იყოს 15. მოდით ჯერ დავშალოთ m და n მარტივ მომრავლებად. 10 გავყოთ 2-ზე იქნება 5 და 5 გავყოთ 5-ზე გვექნება 1. 10 უდრის 2-ჯერ 5-ს. 15 გავყოთ 3-ზე იქნება 5 და 5 გავყოთ 5-ზე მივიღებთ 1-ს. 15 უდრის 3-ჯერ 5-ს. dmn ანუ d 10 და 15 გამრავლებული kmn-ზე და 10 და 15-ზე უდრის 10-ჯერ 15-ს. d 10-ისა და 15-ის ანუ უდიდესი საერთო გამყოფი არის მათი მომრავლების თანაკვეთა და ეს არის 5. k 10-ისა და 15-ის ანუ უმცირესი საერთო გამყოფი არის მომრავლების გაერთიანება. გვექნება 2-ჯერ 3-ჯერ 5. 2-ჯერ 3 არის 6 და 6-ჯერ 5 არის 30. მარცხენა მხარეს მივიღეთ 5-ჯერ 30. მარჯვენა მხარეს კი ქონდა 10-ჯერ 15. 10-ჯერ 15 იგივეა რაც 2-ჯერ 5-ჯერ 15. ეს იგივეა რაც 5-ჯერ 30. ანუ 5-ჯერ 30 უდრის 5-ჯერ 30-ს. და ეს ფორმულა მართლაც ჭეშმარიტია. მთელი რიცხვები. თუ ჩვენ ორ ნატურალურ რიცხვს ვკრებთ, მაშინ ჯამით ყოველთვის ნატურალური რიცხვი იქნება, მაგრამ გამოკლებისას ასე არაა. ერთ-ერთ წინა ვიდეოში 4-7 არ დავწერე, რადგან ზოგადად მთელი რიცხვები გავლილი არ ქონდა. ჩვენ გავიარეთ მხოლოდ არაუარყოფითი მთელი რიცხვები, რომელიც აღნიშნებოდა z0-ით. როცა 4-ს გამოვაკლებთ 7-ს, ვიღებთ -3-ს. გამოკლების დროს ყოველთვის წერთ ბოლოს იმ ნიშანს, რომელიც დიდ რიცხვს გააჩნია. ამ შემთხვევაში დიდი რიცხვია 7. მის წინ არის მინუსი, ამიტომ ბოლოს წერთ მინუს და დიდ რიცხვს ვაკლებთ პატარას. 7-4 იგივეა რაც -7-4 და ის იგივეა რაც -3. 2-9 იგივეა რაც -9-2 და ის უდრის -7-ს. პირველ შემთხვევაში დიდი რიცხვია 7, მეორე შემთხვევაში კი 9. მათ წინ კი არის მინუსი, ამიტომ წერთ მინუს ცალკე და შემდეგ დიდ რიცხვს ვაკლებთ პატარას. 7-4 და 9-2. 7-4 არის 3 და რადგან წინ მინუსი ქონდა, მივიღეთ -3. 9-2 არის 7 და წინ მინუსი რახან ქონდა, მივიღეთ -7. 9-2-ს პირდაპირ ვაკლებთ, გვექნება 7. რადგან 9 არის დიდი ციფრი და 9-ს წინ არაფერი არ წერია, ამ შემთხვევაში კი როცა არაფერი არ წერია, იგულისხმება პლუსი. პირდაპირ ვაკლებთ 9-ს 2-ს. 1 -1 2 -2 3 -3 და ასე შემდეგ ერთმანეთის მოპირდაპირე რიცხვებია. როგორც ვიცით, არაუარყოფითი მთელი რიცხვები იყო 0 1 2 3 4 და ასე შემდეგ უსასრულობამდე.
უარყოფითი მთელი რიცხვებია -1, -2, -3, -4 და ასე შემდეგ უსასრულობამდე. მათ გაერთიანებას კი ეწოდება მთელი რიცხვები. მთელი რიცხვები იწყება მინუს უსასრულობიდან. -4, -3, -2, -1, 0, 1, 2, 3, 4 და მიდის პლუს უსასრულობისკენ. მთელი რიცხვები აღნიშნება z-ასოთი. n ქვეციმრავლეა z-ის, რადგან მთელი რიცხვები ყველა ნატურალურ რიცხვებს მოიცავს. იგი არასაკუთრივი ქვეციმრავლეა z-ის, რადგან z მოიცავს ნატურალურ რიცხვების გარდა ნულს და უარყოფით მთელ რიცხვებს. თუ m და n ეკუთვნის ნატურალურ რიცხვებს და m ნაკლებია n-ზე, მაშინ -m მეტია -n-ზე. ავიღოთ რიცხვები. m იყოს 5 და n იყოს 10. 5 ნაკლებია 10-ზე, მაგრამ -5 მეტია -10-ზე. ავიღოთ რიცხვითი ღერძი. რომელი რიცხვიც უფრო მარჯვნივაა, ის ყოველთვის მეტია მარცხნივ მყოფზე და რომელიც უფრო მარცხნივაა, შესაბამისად ნაკლებია მარჯვნივ მყოფზე. -5 -10-ის მარჯვნივაა, ამიტომ იგი მეტია -10-ზე. 5 10-ის მარცხნივაა, ამიტომ იგი ნაკლებია 10-ზე. მოქმედებები მთელ რიცხვებზე. შეკრება. მოდით ისე მივიჩნიოთ, რომ m და n ეკუთვნის ნატურალურ რიცხვებს და მათ შორის ერთ-ერთი მაინც უარყოფითია. ან m-ია უარყოფითი, ან n, ან ორივე. მაშინ -m-ს პლუს -n ეს ტოლია, რადგან მინუსი ნიშანი ორივე რიცხვისთვის საერთოა, ჭრილებს გარეთ გაგვაქვს და გვექნება მინუს და რაც დარჩა მინუსის შემდეგ m-ს პლუს n პირდაპირ. -5 პლუს -3 ტოლია. -5 პლუს 3-ს და ეს ტოლია -8-ს. აქ რადგან ორივე ნიშანი გვაქვს, პლუსიც და მინუსიც, უმჯობესია გამოვიყენოთ ჭრილები, რადგან ასე უფრო ნათლად ჩანს გამოსახულება. ჩვენ ვიხილავთ შეკრების ოპერაციას, სწორედ ამიტომ წერთ პლუს ნიშანს. თორემ არანაირი სხვა დატვირთვა მას ამ შემთხვევაში არ გააჩნია. შეგვიძლია პირდაპირ დავწეროთ -5 -3. შედეგი ისევ იქნება -8. უბრალოდ ეს იყო უარყოფითი რიცხვების შეკრების ხერხის წარმოდგენა. -m-ს პლუს 0 იგივეა, რაც 0-ს პლუს -m. როგორც ვიცით, ადგილის გადანაცვლებით ჯამი არ იცვლება. და ეს ტოლია -m-ს, რადგან 0-ის დამატება ან გამოკლება არაფერს არ ცვლის. -7 პლუს 0 იგივეა, რაც 0-ს პლუს -7. ეს იგივეა, რაც უფრო დიდი ციფრია 7. მის წინ წერია მინუსი, ამიტომ მინუსი გარეთ გაგვაქვს და გვექნება 7 - 0. ტოლია -7-ის. m-ს პლუს -n. ეს იგივეა, რაც -n-ს პლუს m. და მივიღებთ m-ს მინუს n-ს, როცა m მეტია n-ზე, მინუს ჭრილები n-ს მინუს m-ს, როცა m ნაკლებია n-ზე და მივიღებთ 0-ს, როცა m ტოლია n-ის. მაგალითისთვის ავიღოთ 5 და 8. 5 პლუს -8 იგივეა, რაც 5 - 8.
ამ ორ ციფრს შორის უდიდესია 8. მის წინ წერია მინუსი, ამიტომ მინუსი გარეთ გაგვაქვს და 8-ს ვაკლებთ 5-ს პირდაპირ. მინუს შხილები 8-ს მინუს 5. ეს ტოლია. მინუს 8-ს მინუს 5 არის 3. მინუს 3-ის. ამ შემთხვევაში m იყო 5 და n იყო მინუს 8. m მეტი იყო n-ზე და გამოვიყენეთ პირველი შემთხვევა. როცა მინუს n-ს პლუს m უდრიდა m-ს მინუს n-ს. m ანუ 5 მეტი იყო n-ზე, მინუს 8-ზე. მინუს 7 ნაკლებია მინუს 3-ზე. თუ წარმოვიდგენთ ისევ რიცხვის ღერძს, მინუს 7 უფრო მარცხნივაა ვიდრე მინუს 3, ამიტომ იგი ნაკლებია მინუს 3-ზე. ანუ გვაქვს ის შემთხვევა, როცა m ნაკლებია n-ზე. მაშინ მქონდა მინუს შხილები n-ს მინუს m. მოდით დავწეროთ. მინუს 7 პლუს მინუს 3 ტოლია. მინუს n-ს მინუს m-ს, ანუ მინუს 7 პლუს 3-ს. რადგან ორივე ციფრს გააჩნია მინუსი, ეს ორივესთვის საერთოა და შხილებს გარეთ გაგვაქვს. გვექნება მინუს 7 პლუს 3. ეს ტოლია მინუს 10-ის. და ავიღოთ ბოლო შემთხვევა. m იყოს 2 და n-იც იყოს 2. 2-ს პლუს მინუს 2 ტოლია. ამ შემთხვევაში ორივე ციფრი თანაბარია. მაშინ პირდაპირ მინუსი შხილებს გარეთ გაგვაქვს. გვექნება 2-ს პლუს მინუს 2. როცა პლუსი და მინუსია მოცემული, უპირატესობა აქვს ყოველთვის მინუსს. მნიშვნელობა არ აქვს თუ რამდენი პლუსი გვაქვს მოცემული. თუ მოცემული გვაქვს კენტი მინუსი, ყოველთვის ვიღებთ საბოლოოდ მინუსს. გვექნება 2-ს მინუს 2 ტოლია 0-ის. არ აქვს დიდი მნიშვნელობა თუ როგორი თანმიმდევრობით და რა ფორმით დავწერთ გამოსახულება. მთავარია სწორი პასუხი მივიღოთ. ეს სამი წესი უბრალოდ სიმარტივისთვისაა და სწორ პრაქტიკას გვაჩვევს. გამოკლება. a და b მთელი რიცხვების სხვაობა არის ისეთი x რიცხვი, რომელიც აღმაყოფილებს პირობას b-ს პლუს x-ი უდრის a-ს. a და b-ს სხვაობა აღინიშნება ასე. a-ს მინუს b. აქედან a ტოლია, b გადავიტანოთ მარჯვნივ. მინუსი პლუსით შეიცვლება, რადგან ტოლობის მარჯვენა მხარეს გადაგვაქვს. გვექნება a უდრის x პლუს b-ს და ეს იგივეა, რაც b-ს პლუს x-ი უდრის a-ს. სწორედ ამიტომ წერია, რომ იგი აღმაყოფილებს პირობას b-ს პლუს x-ი უდრის a-ს. სწორედ ეს მივიღეთ აქაც, როცა b გადავიტანეთ ტოლობის მარჯვენა მხარეს. a-ს მინუს b იგივეა, რაც a-ს პლუს მინუს b. 3-ს მინუს 2 იგივეა, რაც 3-ს პლუს მინუს 2. რადგან გვაქვს პლუსი და მინუსი 3 შემდეგ, ანუ არის კენტი ცალი მინუსი, გვექნება მინუსი. 3-ს მინუს 2 უდრის 1-ს. მაგალითად რომ ქონოდა 3-ს მინუს მინუს 2, მაშინ მივიღებდით ლუდცალ მინუსს და გვექნებოდა 3-ს პლუს 2. 2-ს პლუს მინუს 5 იგივეა, რაც 2-ს მინუს 5-ის. ამ ორ ციფრს შორის უდიდესია 5. მის წინ წერია მინუსი, ამიტომ მინუსი ჩხილებს გარეთ გაგვაქვს და დაგვრჩება 5-ს მინუს 2. ეს ტოლია მინუს 3-ის. გამრავლება. ისე მივიჩნიოთ, რომ
m და n ეკუთვნის ნატურალურ რიცხვებს და ერთ-ერთი მაინც უარყოფითია. მინუს m გამრავლებული n-ზე ტოლია m გამრავლებული მინუს n-ზე და ეს ტოლია მინუს m გამრავლებული n-ზე. არ აქვს მნიშვნელობა თუ რომელ რიცხვს დავუწერთ მინუს თუ საერთოდ ცხრილებს გარეთ დავწერთ. ამით ნამრავლის მნიშვნელობა არ იცვლება. მინუს 5-ჯერ 2 იგივეა რაც 2-ჯერ მინუს 5 და ეს იგივეა რაც მინუს 2-ჯერ 5. ყველა ამ შემთხვევაში მნიშვნელობა არის მინუს 10. გამრავლების დროსაც თუ კენტი რაოდენობის მინუსი გვაქვს, ნამრავლი ყოველთვის უარყოფითია. მინუს m გამრავლებული მინუს n-ზე ტოლია m გამრავლებული n-ზე. მინუს ნიშანი იკარგება, რადგან მოცემული გვაქვს ლუწი ცალი, 2 ცალი მინუსი და ნამრავლი ხდება დადებითი. მინუს 2-ჯერ მინუს 3 იგივეა რაც 2-ჯერ 3 და ეს ტოლია 6-ის. მინუს m გამრავლებული 0-ზე იგივეა რაც 0 გამრავლებული მინუს n-ზე. ნებისმიერი რიცხვის 0-ზე გამრავლებით ვიღებთ 0-ს. ეს ტოლია 0-ის. მინუს 10-ჯერ 0 იგივეა რაც 0-ჯერ მინუს 10 და ეს ტოლია 0-ის. გაყოფა. მოცემული გვაქვს a და b. b არ უდრის 0-ს, რადგან 0-ზე გაყოფა არ შეიძლება. მთელი რიცხვების განაყოფი ეწოდება ისეთ x რიცხვს, რომელიც ამაყოფილებს პირობას. b გამრავლებული x-ზე ტოლია 100. a გავყოთ b-ზე ტოლია x-ის. მოდით ახლა როგორც გამოკლების დროს გავაკეთეთ და b გადავიტანეთ ტოლობის მარჯვენა მხარეს, აქაც სწორედ ასე მოვიქცეთ. b გადავიტანოთ ტოლობის მარჯვენა მხარეს. ამ შემთხვევაში დაგვრჩება a ტოლია. გაყოფა შეიცვლება გამრავლებით. გვექნება x გამრავლებული b-ზე. ეს იგივეა რაც b გამრავლებული x-ზე ტოლია 100. როგორც ხედავთ, პირობა b გამრავლებული x-ზე ტოლია 100 დაკმაყოფილდა. თუ m და n ეკუთვნის ნატურალურ რიცხვებს, მაშინ მინუს m გაყოფილი n-ზე ეს იგივეა რაც m გაყოფილი მინუს n-ზე და ეს იგივეა რაც მინუს m გაყოფილი n-ზე. როგორც გამრავლების დროს იყო, გაყოფის დროსაც არ აქვს მნიშვნელობა. m იქნება მინუსით, n თუ მინუსი გატანილი იქნება ცხრილებს გარეთ. მნიშვნელობა მაინც უცვლელი იქნება. მინუს 15 გაყოფილი 3-ზე იგივეა რაც 15 გაყოფილი მინუს 3-ზე და ეს იგივეა რაც მინუს 15 გაყოფილი 3-ზე. ამ სამივე შემთხვევაში პასუხი იქნება მინუს 5. მინუს m გაყოფილი მინუს n-ზე ტოლია m გაყოფილი n-ზე. აქაც მოცემული გვაქვს ლუწი რაოდენობის მინუსი, ამიტომ განაყოფი დადებითი იქნება. მინუს 15 გაყოფილი მინუს 3-ზე იგივეა რაც 15 გაყოფილი 3-ზე. ეს ტოლია 5-ის. 0 გავყოთ მინუს n-ზე ტოლია 0-ის. 0 გავყოთ მინუს 17-ზე ტოლია 0-ის. 0 გავყოთ 17-ზე ტოლია 0-ის. 0-ის ნებისმიერ რიცხვზე გაყოფით ვღებულობთ ყოველთვის 0-ს. ნიშანს მნიშვნელობა არ აქვს.